გამარჯობა, თქვენ უყურებთ დღისამბებს 6-ზე, მე ვარ ჟურნალისტი თამარ ჩიხვაძე. წინასარჩევნო წამზომი ჩართულია გადამწყვეტ კენჭის ყრამდე, სულ რაღაც 5 დღე რჩება. უნდა ჩავატაროთ გამჭვირვალე, სამართლიანი, დემოკრატიული არჩევნები. პროცესის შეფასების სამი მთავარი მახასიათებელი ოფიციალური პირების განცხადებები და ნარქრება. მაგრამ წინასარჩევნო პერიოდს საქართველოში რეალურად სხვა მახასიათებლები აქვს. არჩევნები არ არის მუშტიკრივი, ჩვენ ნელ-ნელა ვსწავლობთ და კიდევ უკეთესად უნდა ვისწავლოთ ის, რომ არჩევნები არ არის მუშტიკრივი და არც უნდა იყოს. ყოველ შემთხვევაში თქვა გუშინ თიაწულუკიანმა იმედზე ეს მარტივი ფორმულა, რომელიც რთულად შესასრულებლად იქცა. ჩვენ უკვე ვნახეთ არათუ მუშტიკრივი, არამედ ჩამტროული მანქანები, ნაცემი აქტივისტები, ჟურნალისტები და ცეცხლსასროლი იარაღიც. დაზარალებულები კი ძირითადად ოპოზიციის აქტივისტები არიან. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ დღეს გამოაქვეყნა ანგარიში, სადაც ვკითხულობთ, რომ სექტემბრის მეორე ნახევრიდან 20 ოქტომბრამდე პრაქტიკულად ბოლო ერთ თვეში გამოძიება დაიწყო ძალადობის 59 საქმეზე, რომელიც არჩევნებს ასე თუ ისე უკავშირდებოდა. რადგან 6-ზე გამოძიება შეწყდა, 53-ზე კი მიმდინარეობს. არჩევნების მოახლოების კიდევ ერთი უტყუარი ნიშანი მედია სივრცეში ფარული ჩანაწერების გამოჩენა. პოლიტიკურ კომპრომატებს, როგორც წესი, ამ დღეებისთვის ინახავენ. ჯერ კიდევ ერთი წლის წინ მაშინ პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი ყობახიძე ამბობდა, რომ ეს არჩევნების ლამაზი ტრადიციაა ბრჭყალებში, რომელიც უნდა დასრულდეს. ეს ზუგდიდში არჩევნების დროს იყო, თუმცა ამ განცხადებიდან რამდენიმე დღეში პარტიამ თავად გამოაქვეყნა ჩანაწერი ოპოზიციის წინააღმდეგ, რომელსაც მოკლევადიან შთაბეჭდილების მოხდენის მიზანი ჰქონდა და რაიმე სამართლებრივი რეაგირება მაშინ არ მოყოლია. დღეს პარლამენტის უკვე ყოფილი თავმჯდომარე ისევ ფარულ ჩანაწერებზე საუბრობს და მხარდამჭერებს აფრთხილებს, რომ ოპოზიცია ეგრეთ წოდებული დიპ ფეითების შექმნას აპირებს და ისინი ყურადღებით უნდა იყონ. მოვისმინოთ ეს განცხადება. ამორჩეულს თქვათ მაქსიმალური სიმთხილით მოეგიდონ ტელევიზიებით და სოციალური ქსელებით გავრცელებულ ნებისმიერ ინფორმაციას, რათა არ მოექცნენ დეზინფორმაციის გავლენის ქვეშ. გვაქვს ინფორმაცია, რომ რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები ამზადებენ მასალებს ისეთ პროგრამების გამოყენებით, როგორიცაა მაგალითად დიპფეიკი. შეგახსენებთ, რომ ამგვარი პროგრამების მეშვეობით ადამიანის ვიდეო გამოსახულების გაყალბებაც კი არის შესაძლებელი. ანუ მაგალითად შეიძლება ქართული ოცნების რომელიმე წარმომადგენელი ვიდეო გამოსახულება შეიძლება დაედოს, სადაც ქართული ოცნების წარმომადგენელი ამბობს იმას, რასაც რეალურად არ ამბობს. შეიძლება მე ვიყო, შეიძლება იყოს ბიძინამენიშვილი, შეიძლება იყოს კახი გალაძე, შეიძლება იყოს გიორგი ახარია და ასე შემდეგ. ყობახიძის განცხადებას მალევე უპასუხა მიხეილ სააკაშვილმა. კიდევ კარგი, რომ დროზე გაგვიგეს. მსოფლიოში პირველი უნიკალური მაგალითი იქნება, როცა ოპოზიცია აყალბებს არჩევნებს. ვისმენთ ვიდეო პასუხში, მოემზადონ გუდანაბადი სასაკრავად ხელისუფლების მშვიდობიანად გადასაბარებლად. როგორც გადავაბარეთ, ისევე გადმოგვაბარებენ, ამბობს მესამე პრეზიდენტი. აგებენ არჩევნებს დიდი უპირატესობით და დაიწეს ლაპარაკი, თუმცა ჩვენ გავაყალბებთ არჩევნებს. გაყალბებული სიები აქვს. იმიტომ რომ აპირებენ, რომ ამში არ არსებულ ხალხს მიაცემიო ხმა, ეს არის ივანიშვილის ბოლო იმედი. აბა კამპანია ესე გარაცხობს და საარჩევნო ბრძოლაში ეგ არის ყოფილი. მაგრამ მაინც არაფერი გამოვა. არჩევნებს დავაკვირდებ, არჩევნებს გავიმარჯვებ და მოემზადო გუდანაბადი სასაკრავად ხელისუფლების მშვიდობიან გადმოსაბარებლად, როგორც გადავაბარეთ, ისევე გადმოგვაბარებენ. რამდენიც ამდე იხდურა. რა არის დიპფეიკი? ასეთი ტერმინი შეუსაბამეს დასავლეთში გაყალბებულ ვიდეოს, რომელზე გამოსახულ ადამიანსაც არასდროს უთქვამს ის, რაც ვიდეოში ჩანს. დიპფეიკი დეზინფორმაციის ახალი ფორმა და სერიოზული იარაღია, მას ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებზე ზეგავლენის მომხდენ ერთ-ერთ მთავარ საფრთხედ ასახელებენ. ზოგადად, რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს ფარულ ჩანაწერს ამ მრჩევლის ნებაზე, ჩვენ ეს ყველაზე ცხადად და ნათლად 2012 წელს დავინახეთ, როცა მოქალაქეთა დიდ ნაწილს ციხის უმძიმესმა კადრებმა სიტუაციური ემოციური არჩევანი გააკეთებინა გააზრებულთან ერთად. ორი დღის წინ ტელეკომპანია პირველის ეთერში თქვენ ნახეთ აუდიო ჩანაწერი ვანო ჩხარტიშვილისა და ლადო ბედუკაძის დიალოგი და თუ ეს ვიდეო ავთენტურია, მაშინ გამოდის, რომ კადრების გასაჯაროვების საკითხი ვანო ჩხარტიშვილმა დააფინანსა და ეს ერთგვარი საარჩევნო პროექტი იყო. ეს დიალოგი მაშინ ციხეში არსებულ რეალობას პრაქტიკად ქცეულ წამებას ბუნებრივია არამსუბუქებს, თუმცა ამძიმებს კადრების ციხიდან გამომტანთა პასუხისმგებლობას. რამდენი ხნის განმავლობაში ინახებოდა ეს კადრები არჩევნებამდე? რა გააკეთა ოცნებამ იმისთვის, რომ მას შემდეგ, რაც ხელისუფლებაშია, დამდგარიყო შესაბამის პირთა სამართლებრივი პასუხისმგებლობა, რადგან პოლიტიკური განაჩენი მაშინდელ ხელისუფლებას ამ მრჩევლმა უკვე გამოუტანა და ხელმეორედ ამის გაკეთების სურვილი გაუჩნდება თუ არა, ამას არჩევნების შედეგებით დავადგენთ. ვანო ჩხარტიშვილთან დაკავშირებული კითხვის პასუხად დღეს ირაკლი ყობახიძემ თქვა, რომ ის აუცილებლად უნდა დაკითხონ, ოღონდ ორდენის გადასაცემად.
საერთოდ რა კავშირშია, არ ვიცი, ანუ ჩხარტიშვილი ციხის კადრებთან, მაგრამ თუ რაიმე კავშირშია ანუ ჩხარტიშვილი ციხის კადრებთან, მას მხოლოდ და მხოლოდ ჯილდო და ორდენი ეკუთვნის ამისთვის, იმიტომ რომ სწორედ ამ კადრების გასაჯაროებამ გახადა შესაძლებელი ის, რომ ციხეებში არის 12-ჯერ შემცირებული სიკვდილიანობა. ქართული ოცნების პოლიტელიტის რიტორიკის მიხედვით დღეს ვანო ჩხარტიშვილი გმირია, რაც აძლიერებს ეჭვებს იმის შესახებ, რომ სამართალ დამცველების ინტერესს ამ აუდიო ჩანაწერის მიმართ არ უნდა ველოდოთ. ისიც უნდა ვთქვათ, რომ არჩევნების მოსაგებად ხელისუფლებას ან მასთან დაკავშირებულ ჯგუფებს ამჯერად კადრები არ გამოუქვეყნებიათ, თუმცა შემოგთავაზეს დავით გარეჯის საქმე, როგორც წინა ხელისუფლების მოღალატეობის დასტური. შეთქმულების თეორია, რომელმაც როგორც ჩანს წინა საარჩევნოდ მოქმედი ხელისუფლების წინააღმდეგ უფრო იმუშავა. ძიმე საარჩევნო კვირას კი დაემატა ზუგდიდის დაუსრულებელი სპეცოპერაციაც, რომლის თავდამსხმელის იდენტიფიცირების საკითხშიც ჯერჯერობით სრული ბუნდოვანება და მხოლოდ ვერსიებია. წინა საარჩევნო კვირაში მიმდინარე თემებზე ვსაუბრობთ გადაცემის სტუმარებთან ერთად. ჩვენი პირველი სტუმარი ნუგზარ ციკლაურია, ნაციონალური მოძრაობის პოლიცაბჭოს წევრი. მოგესალმებით ბატონო ნუგზარ, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ნუგზარ ციკლაურს სულ რამდენიმე წუთში ჩავთავთ პირდაპირ ეთერში, გეტყვით სხვა სტუმრების შესახებაც. გიორგი ვაშაძეს მოუსმენთ დღის ამბებში 6-ზე, სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერს და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს ისანში, და ანადოლიძე იქნება ჩვენი სტუმარი, მაჟორიტარი დეპუტატობის დამოუკიდებელი კანდიდატი დიდუბეში უღურეთში დღის ამბებში 6-ზე. მეორე ნაწილში უკვე პაატა ზაქარიაშვილთან ერთად შევაჯამებთ არსებულ სიტუაციას, როგორც მეუბნებიან შეგვიძლია საუბარი დავიწყოთ ნუგზარ ციკლაურთან. მოგესალმებით ბატონო ნუგზარ, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა თქვენ, მოგესალმებით. მინდა საუბარი დავიწყო ირაკლი კობახიძის განცხადების შეფასებით, რომელიც საუბრობდა დიპ ფეიკებზე, ყალბ ვიდეოებზე, რომლის გავრცელება მოსალოდნელია ოპოზიციის მხრიდან. აი, რისი მოლოდინი უნდა შევიქმნათ ამ განცხადების საფუძველზე, რომ მომავალში შეიძლება იყოს რაღაც მოლოდინი, თუ შეიძლება ვნახოთ რაღაც ვიდეო, თუნდაც არა ფეიკი, რომელიც შეიძლება ხელისუფლების დისკრედიტაციას ემსახურებოდეს, მოქმედი ხელისუფლების. არ ვიცი, ხელისუფლება იმდენად არის დისკრედიტირებული, რომ ჩვენ ახლა ვერ გამოვიცხავთ ვერაფერს. ხედავთ, რომ დაიწყო მხილების დიდი ტალღა და სხვადასხვა ადამიანები უკვე გამოდიან პირდაპირ ეთერებში და ღიად ლაპარაკობენ იმაზე, იმ ბოროტმოქმედებებზე, რაც აქ ჩადენილი ქართული ოცნების ხელისუფლებას, მის სხვადასხვა ლიდერებს და განსაკუთრებით ბიძინა ივანიშვილს. ამიტომ უბრალოდ შეუძლებელი არის გამორიცხვა რამის, არის წინასაარჩევნო პერიოდი, როგორც პარტიები, ისე საზოგადოებრივად აქტიური ჯგუფები შეეცდებიან, რომ ჩვენი საზოგადოების თვალწინ დახატონ სრული სურათი იმ ვაქანალიის, იმ ძარცვის, რომელიც მოაწყო ქართულმა ოცნებამ ამ 8 წლის განმავლობაში, მათ შორის სისხლის სამართლის დანაშაულების, რომელიც ჩაიდინეს ცალკეულმა პირებმა. რაც შეეხება ახლა მეორე ნაწილს ამ დიფეიქთან დაკავშირებით, ჩვენ გვაქვს სისტემა ამ სიყალბისა, ამ უცნობი, იცით, რომ ქართული ოცნება ემზადება ახლა გაყალბებისათვის. მათ ხედავთ, რომ პრაქტიკულად არ აქვს კამპანია, არ არსებობს არც ერთი შეხვედრა, სადაც ისინი რაიმე სახის დაპირებებს გასცემდნენ, და ეს შემთხვევითი არ არის. ყველა დაპირება უკვე გაცემულია 2012, 13, 14, 18, 19 წლებში. მათ აღარ აქვს არანაირი დაპირებების გასცემის შესაძლებლობა და ერთადერთი, რაც დარჩათ, არის გაყალბების სხვადასხვა მექანიზმები, მათ შორის ადმინისტრაციული რესურსის უკანონოდ გამოყენება. ყველა აი ამ ცდელობას დაუპირისპირდება ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და გაერთიანებული ოპოზიცია, და არ მისცემს შესაძლებლობას ივანიშვილს, რომ ქართველი ხალხის ნება გააყალბოს. აი, მიხელ სააკაშვილის განცხადება იყო, რომ როგორც გადავაბარეთ ხელისუფლება მშვიდობიანად, ისევე გადმოგვაბარონო. ამბითარების გათვალისწინებით თქვენ გაქვთ მოლოდინი მშვიდობიანი გადმობარების ხელისუფლების? მინდა ძალიან დიდი იმედი მქონდეს, რომ ქართული ხალხის ნების წინაშე, ისევე როგორც საერთაშორისო საზოგადოების ნების წინაშე, ივანიშვილის ხელისუფლება არ ჩაიდენს ისეთ ქმედებებს და არ გადადგამთ ისეთ ნაბიჯებს, რომელიც პრაქტიკულად დაასამარებს ჩვენ შესაძლებლობებს, რომ განვავითაროთ პოლიტიკური პლურალიზმი, განვავითაროთ დემოკრატია ჩვენ ქვეყანაში. და ასევე მე იმედი მაქვს, რომ ის კარგად გრძნობს, თუ როგორი შეიძლება იყოს პასუხისგებლობა იმ შემთხვევაში, თუ ის ქართველი ხალხის ნებას გადაულის და ქართველი ხალხის ნების გაყალბებას მოისურვებს. ამიტომ
და მან უნდა იცოდეს აუცილებლად, რომ არავითარ შემთხვევაში არ მოხდება ისე, რომ მან გააყალბოს არჩევნები და ამას შეეგუოს ვინმე. იხილავს ასეულობით ათას ადამიანს გამოსულს ქუჩაში იმ შემთხვევაში, თუ რუსული სქემის მიხედვით შეეცდება ის არჩევნების გაყალბებას. ვერ გავიგე თქვენი შეკითხვა. აი, ძალადობრივ გარემოზე როცა საუბრობდით, 59 შემთხვევაზე იყო დღეს საერთაშორისო გამჭვირვალობის ანგარიშში საუბარი, შინაგან საქმეთა სამინისტროში 59 საქმეს იძიებენ ძალადობის მუხლით, რომელიც ასე თუ ისე უკავშირდება არჩევნებს. ფიქრობთ, თუ არა გარკვეულ ოლქებში შეიძლება ლეგიტიმაციისთვის ბრძოლა დაგჭირდეთ, შედეგების ლეგიტიმაციისთვის? მე არ ვიცი, როგორ განვითარდება მოვლენები. თავისთავად სავალალო არის ის სურათი, რაც ჩვენ ნახეთ ქვემო ქართლში, საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. თავისთავად სავალალოა ისიც, რა გზებს მიმართავენ იმისათვის, რომ როგორმე მოახდინონ დისკრედიტაცია, მოახდინონ დიფამაცია პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ, და ამისათვის იყენებენ ფიზიკურ ძალასაც ჩვენი ეგრეთ წოდებული ოპონენტები. მაგრამ მთავარი არის შემდგომი დღეები, მთავარი არის არჩევნების დღე. მასშტაბური გაყალბება არ შერჩება ივანიშვილს, მან ეს უნდა იცოდეს ძალიან კაფიოდ. ჩვენ სხვადასხვა წლებში, მათ შორის 2018 წელს, მას შემდეგ რაც გაიმარჯვა გრიგოლ ვაშაძე მიმარჩევნებში და იქნა გაყალბებული ეს არჩევნები, ჩვენ სამოქალაქო სიმშვიდის სახელით, სამოქალაქო მშვიდობის სახელით გავაკეთეთ ყველაფერი იმისათვის, რომ არ ყოფილიყო სხვადასხვა სახის ექსცესები. თუმცა ამით დაზარალდა ქართველი ამომრჩეველი. ახლა აღარავინ და მთელი მსოფლიო აღარ აპირებს, რომ შეეგუოს ისეთი არჩევნების შედეგებს, რომელიც იქნება გაყალბებული. მსოფლიომ განაჩენი გამოუტანა ბიძინა ივანიშვილს. ის არის პუტინის მოკავშირე, ამიტომ ამ არჩევნებში ერთ მხარეს დგას პუტინის მოკავშირე და რუსული ჭაობი, მეორე მხარეს ქართველი ხალხის სურვილი ქონდეს დემოკრატიული ევროპული საზოგადოება. ამ არჩევანს ჩვენ დავიცავთ ბოლომდე. მიხელ სააკაშვილის განცხადებაზე მინდა კითხოთ. გუშინ ამბობდა ის, რომ მეტოქეებს მზად არის, რომ ხელი გაუწოდოს იქ კოალიციაზე მინიშნებებიც იყო განცხადებაში, მოკლედ გარკვეული ნაბიჯი იყო გადადგმული. აი, რა სცენარი უნდა ვიგულისხმოთ ამ განცხადებაში? ნაციონალური მოძრაობა იგებს, კოალიცია იგებს, და აი, ვისთვის არის ეს გაწვდილი ხელი, მათ შორის ოცნებისთვისაც? გაწვდილი არის, პოლიტიკური შურისძიება არ იქნება. ამას ვამბობ სრულიად ცხადად. ჩვენ ვიცით, რა მოყვა 2012 წელს ქართული ოცნების გამარჯვებას. ხალხი ელოდა, რომ იქნებოდა წინსვლა, იქნებოდა თავისუფლება, იქნებოდა დემოკრატიული განვითარება, და ჩვენ მივიღეთ ის, რომ 30,000 კაცი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხარდამჭერი, იქნა დაბარებული პროკურატურაში იმისათვის, რომ დაეშინებინათ. თქვენ ვიცით, რომ უამრავი ადამიანი არის ქვეყნიდან განდევნილი. უამრავი ადამიანი იხდის სასჯელს და იხდიდა სასჯელს ციხეებში. ასეთი რამ საქართველოში აღარ უნდა განმეორდეს. ამიტომ პოლიტიკური შურისძიება არ იქნება, არავის პოლიტიკური ნიშნით დაკავება არ მოხდება. ეს ჩვენ მიგვაჩნია, რომ იქნება კიდევ ერთი ნაბიჯი, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა გადადგა სამოქალაქო მშვიდობისათვის და ქვეყანაში დემოკრატიის განვითარებისათვის. რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში, თუ ექნება ადგილი და იქნება გამოკვლეული ისეთი ფაქტები, რომლის შესახებაც ჩვენ ვიცით, რომ არის ამ ქვეყანაში, და ეს არის ათეულობით და ასეულობით მილიონი დოლარის ძარცვა, ქართველი ხალხის გაძარცვა, ამაზე იმსჯელებს დამოუკიდებელი პროკურატურა, რომელსაც ასევე ყველანაირად შევეცდებით, რომ იყოს მაქსიმალურად წარმომადგენლობით. ამიტომ ეს ნაბიჯი ნიშნავს სინამდვილეში ნაბიჯს სამოქალაქო თანხმობისაკენ. ბოლოს უნდა კითხოთ ფარულ აუდიო ჩანაწერზე, სადაც ჩხარტიშვილისა და ბედუკაძის დიალოგს ვისმენთ. განცხადებები მოვისმინა ნაციონალურ მოძრაობაში. მაინტერესებს პარტიისთვის რას ამსუბუქებს ზოგადად ეს ვიდეო, რამეს ამსუბუქებს საერთოდ, რადგან გასაგებია ქართული ოცნების პასუხისგებლობა, რომ ეს კადრები ინახებოდა რაღაც ვადისთვის, მაგრამ რა სვლის ეს ნაციონალური მოძრაობის პასუხისმგებლობისთვის? ხომ არ სვლის რეალობას, რაც იყო ციხეებში? ერთი ორ ნაწილად გავყოფდი თქვენ შეკითხვას. ერთი, სრულიად ცხადი გახდა, რომ ეს არის რუსული სპეცოპერაცია, და როგორც ჩანს, ჩხარტიშვილი ჩართული იყო ამ რუსულ სპეცოპერაციაში, რომლის მიზანი იყო პრორუსული პუტინის მოკავშირე ხელისუფლების მოყვანა საქართველოში. და მეორე არის, რომ ციხის კადრებიც იყოფა ორ ნაწილად. ერთი არის კადრები, რომელიც ჩვენ ნახეთ, ეგრეთ წოდებული შესვლის კადრები ციხეში, და კარანტინის დაშლა, რომელიც ავთენტურობაზე კითხულია, ძალიან მძიმე კადრები. ძალიანად
მთლიანად არის თეატრალიზებული, აი ესეგრეთ წოდებული ცოცხების კადრები, ეს არის მთლიანად დადგმული კადრები და ამაში იყო გადახდილი ფული. და რაც შეეხება იმ ნაწილს, რომელიც შეესაბამებოდა სინამდვილეს, ეს კადრები როგორც ჩანს თვეების განმავლობაში ინახებოდა. ყველაფერი ეს მეტყველებს იმაზე, რომ ტარდებოდა სპეციალური ოპერაცია ქართველი ხალხის არჩევანის წინააღმდეგ, ეს იყო რუსული სპეცოპერაცია და თქვენი პასუხისგებლობა ამან რაიმე კითხვით ამბობთ, რომ შეამსუბუქა თუ არასწორად ვიგებ? ამავე დროს პარტიის პასუხისგებლობა ამ სისტემურ შეცდომებზე რაიმე ფორმით შემსუბუქდა ამის დაგეგმვით? ყველაფერი რაც ხდება, ყველაფერი რაც ხდებოდა ციხეებში, ყველაფერი რაც ხდებოდა ქვეყანაში, ყველა გადაცნობა, ყველა შეცდომა რა თქმა უნდა იყო ჩვენი პასუხისგებლობა. მათ შორის ჩვენი პასუხისგებლობა არის ისიც, რომ აი ამ რუსებს მიეცათ შესაძლებლობა ლამის ფილმები გადაეღოთ ჩვენ ციხეებში. და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გეგმა არის, მე მგონი, ყველასათვის ცნობილი იმისათვის, რომ ჩვენ გამოვრიცხოთ ძალოვან სტრუქტურებში ზედმეტი ძალაუფლების თავმოყრა. ამისათვის ვთავაზობ მთელ საზოგადოებას და ოპოზიციურ პოლიტიკურ ძალებსაც და ნაციონალურ მოძრაობას, როდესაც მოვა ხელისუფლებაში, რომ იყოს ფართო საზოგადოებრივი დაკვირვების შესაძლებლობა, მონიტორინგის შესაძლებლობა იმისათვის, რომ აღარასოდეს არ განმეორდეს ისეთი რამ, რაც ჩვენი მოქალაქეების უფლებების შელახვას ეხება. დიდი მადლობა ბატონ ნუგზარ. ნუგზარ წიკლაურს უსმენთ პირდაპირ ეთერში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს წევრს, ჩვენი სტუმარი, შემდეგი სტუმარი გიორგი ვაშაძეა, სტრატეგია აღმაშენებლის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ისანში. მოგესალმობით ბატონ გიორგი, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. თქვენთანაც მინდა ირაკლი კობახიძის განცხადების კანდიდატი და პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი დაიწყო ირაკლი კობახიძის განცხადების შეფასება. და გამარჯვებამდე ცოტა დარჩა. რა პრობლემებს ხედავთ თქვენ ამ განცხადებაში? ირაკლი კობახიძის განცხადება, ეს არის ადამიანების განცხადება ხალხის გავრცელების შესახებ. კი ბატონო, ეს არის განცხადება ადამიანების, რომლებსაც ეშინიათ საზოგადოების განწყობის, ეშინიათ იმის, რომ შეერი ფაქტობრივად გაჭირვებაში მიტოვებული ხალხი მათ საბოლოო განაჩენს გამოუტანს და ეხლა რაღაცებს იგონებენ, რაღაცა დიპფეიქი ტერმინი მოიტანეს, თორე ეს არის ღრმას იყალბე და ქართული ოცნება თავიდან ბოლომდე ღრმას იყალბია. აი ამ სიყალბით არიან ისინი დღესაც ხელისუფლებაში. მოატყუეს ხალხი, არ არის გუშინ, მე დღეს დილი 12 საათზე დავასრულე 27 საათიანი უწყვეტი ტურნე საქართველოს მასშტაბით და შეგიძლიათ შეხვიდეთ ინტერნეტში, ფეისბუქზე და ნახოთ, რომ ქვეყანა არის უმძიმეს ვითარებაში. ყველა ადგილზე 17 სხვადასხვა რაიონში ვიყავით ჩასულები და ყველა ადგილზე აბსოლუტურად არის უკიდეგრესი გაჭირვება. ამის საპასუხოა ესეთი თემები არის ისინი აუცილებლად. დიახ, დიახ, მე იოტისოდენათაც არ მიმაჩნია, არ ველოდები, რომ ხელისუფლება შენარჩუნდება, იმიტომ რომ ხალხს უბრალოდ ხელში ამოვიდა სწორედ აი ეს ღრმა ტყუილები, ღრმა სიყალბეები, რომელსაც აქვს ადგილი ქართული ოცნების მხრიდან და ამას აუცილებლად პასუხს გასცემს. და რა თავარია, არსებობს ალტერნატივა სტრატეგია აღმაშენებლის სახით და დამერწმუნეთ, რომ ჩვენ გვექნება ძალიან მაღალი შედეგი, ამან კიდევ ერთხელ დამარცხდა მე ბოლო 27 საათმა სადაც შემ და შედეგია თქვენთვის გამარჯვება. ისაა შედეგია, გამარჯვება, რომ განცხადება იყო, რომ ხელისუფლება როგორც გადავაბარეთ, ისე გადმოგვაბარონო ეს კობახიძის განცხადების პასუხი. ეს არ იქნება ხელისუფლებაში. ხელისუფლებაში იქნება კოალიციური ძალა, მათ შორის ნაციონალურ მოძრაობაც იქნება ჩვენთან ერთად კოალიციაში და ვფიქრობ, რომ ყველაზე საინტერესო მაღალი შედეგი, ორნიშნა ციფრი აუცილებლად ექნება სტრატეგია აღმაშენებლის გუნდს, საქმის კეთებელთა გუნდს, პროფესიონალთა გუნდს. ყველა აბსოლუტურად მონაცემი ამას მიუთითებს, იმიტომ რომ ხალხს აღარ უნდა ძველი, ხალხს უნდა ახალი, მომავალი, განვითარება, პატიოსნება, სუფთა წარსული, ახალი ადამიანები, პროფესიონალები უნდა და არა ერთი და იგივე, მუდმივად ერთი და იგივე საუბარი, რაც ამ წლების მანძილზე იყო ქვეყანაში. ამიტომ ამ სიახლეს ასხივებს სწორედ სტრატეგია აღმოჩენილი. ეს არჩენო გარემოს დასრულებამდე. სამს გამარჯვების. რამდენიმე დღე არის დარჩენილი, ჩვენ ნახეთ ერთ-ერთ არხზე ბიძინა ივანიშვილის გარემოცვის ყოფილი წევრის ინტერვიუ, ასე რომ ხედავთ, რომ ჟურნალისტებს აწუდიან ახალ კომპრომატებს, იცით აუდიო ჩანაწერი ვანო ჩხარტიშვილსა და ლადო ბედუკაძეს შორის. თქვენი აზრით მაინტერესებს, როგორც მომავალი პრემიერობის ამბიციის მქონე პირის, თუ ეს ჩანაწერი არის ავთენტური, ხმები ავთენტურია, რატომ არ უნდა დაიკითხოს ვანო ჩხარტიშვილი დღეს ამავე სასამართლოს პირობებში? აი ახლა რატომ არ შეიძლება იყოს რეგირება? პირველი რომ მარტო ამ საქმეზე არა,
კი ბატონო, ამ საქმეზე კი არა, ნებისმიერ საქმეზე. სასამართლო სამართალდამცავი ორგანოები აღარ არსებობს. Სად არის სამართალდამცავი ორგანოები? Ხო ხედავთ რომ ზუგდიდში ბანკის დაყაჩაღება ჟურნალისტები იძიებს. ფაქტობრივად ჟურნალისტებმა შეითვისეს სამართალდამცავი ორგანოების ფუნქცია. Სწორედ ამიტომ ჩვენ ოპოზიციურმა პარტიებმა ხელი მოვაწერეთ რამდენიმე მნიშვნელოვან დოკუმენტს. ეს არის სამართლიანი მართლმსაჯულების ჩამოყალიბება დამოუკიდებელი სასამართლოს, დამოუკიდებელი დეპოლიტიზირებული სამართალდამცავი ორგანოების ჩამოყალიბება. აი იქ უკვე მე როგორც პრემიერი კი არ გადავწყვეტ ვინ უნდა დაკითხონ და ვინ არა. Არამედ სწორედ ის დამოუკიდებელი სისტემა გადაწყვეტ ვინ უნდა დაიკითხონ. აზრი არა აქვს ამასთან მივისწრაფი მე არც უნდა და არა არც აზრი აქვს რო თუმცა სამომავლო დაუცილებელი ანუ საერთოდ სიტყვა ბოდიშს ვიხდი აუცილებელია უბრალოდ სიტყვა გამოძიება მშინაარსი დაკარგა ქართული ოცნების პირობებში არ არსებობს გამოძიება არ არსებობს საქართველოში პოლიცია პროკურატურა არ არსებობს საქართველოში ხო ხედავთ რა ხდება კრიმინოგენული სიტუაცია მწვავდება ქუჩაში ადამიანს აღამოს გამოსვლის ეშინია ეკონომიკური მიმართულებითაც იგივე პოლიცია აქციეს თავისი პარტიულ დანამატად ეხა ამათმა დაიწყონ თუ არ დაიწყონ გამოწება ამას რა მნიშვნელობა აქვს? კარგი, მაშინ თქვენი პოზიცია მიხარით, თუ ჩანაწერი ავთენტურია, მიგაჩნიათ თუ არა დანაშაულად კომპრომატების შეგროვება არჩევნებზე ზეგავლენის მოსახდენად? თუ ავთენტურია, ასე გამოდის, რომ ეს იყო მიზანი. მიგაჩნიათ თუ არა ეს დანაშაულად? იცით რა არის? მე ხა ამ სიღრმეში ვერ შევალ ნამდვილად რა არის დანაშაული, რა არ არის. სწორედ ეს უნდა დამთავრდეს ქვეყანაში, რომ ტელევიზიით კი არ უნდა ვაცხადებდეთ დანაშაული რა არის და რა არ არის. ამიტომ დანაშაულის თანამონაწილეობა არ გამოდის. ერთი წუთი თუ შეიძლება დამთავრდეთ. აი ზუსტად ეს უნდა დამთავრდეს ქვეყანაში და უნდა იყოს წესი, რომ სწორედ სამართალდამცავმა ორგანოებმა, სწორედ მიუკერძოებმა სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს, სად არის დანაშაული, სად არ არის. მე ერთი რამ შემიძლია გითხრათ, რომ გამოძიება ამ საკითხზე აუცილებლად უნდა დაიწყოს. დანარჩენი დანაშაულის შემადგენლობა პრემიერმა კი არ უნდა გადაწყვიტოს, მინისტრმა კი არ უნდა გადაწყვიტოს, პოლიტიკურ შეფასებას ხო, ჟურნალისტმა არა სამართლებრივ შეფასებას, ზუსტად ამას გეუბნებით. არა, პოლიტიკურ შეფასებაში ზუსტად ამას გეუბნებით, რა თქმა უნდა, ყველა ამ ტიპის საქმეზე გამოძიება უნდა დაიწყოს. რა თქმა უნდა, აი ეს არის პოლიტიკოსის მოთხოვნა, რასაც უნდა სთხოვდეს სამართლიან მიუკერძოებელ დეპოლიტიზირებულ პროკურატურას, პოლიციას, სასამართლოს. თუმცა ამ დებულებას, რომ არჩევნებზე ზეგავლენისთვის კომპრომატების შეგროვება, აი ესეთ დებულებას, რომ არჩევნებზე ზეგავლენის მოხდენის მიზნით კომპრომატების შეგროვება შენახვა არის დანაშაული. ამას ეთანხმებით? კიდე ერთხელ კი ბატონო, კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ესეთი მუხლი სისხლის სამართლის კოდექსში არ არსებობს, რომ რაღაცაზე ზეგავლენისთვის კომპრომატების შეგროვება. მა კიდე ერთხელ ვამბობ, უნდა მივეჩიოთ ერთ რამეს ქვეყანაში. დამოუკიდებელი სასამართლო, დამოუკიდებელი მართლმსაჯულება. 1 ნოემბრამდე დარჩა ძალიან ცოტა. აი იქამდე უნდა მივიდეთ. არა წინასწარი განცხადებები, რომ ეს დამნაშავეა და ის არ არის დამნაშავე. არამედ მე მოვითხოვ აუცილებლად ყველა ამ ფაქტის სიღრმისეულ გამოძიებას. არა ის ეს სპეკულაციას, რომელიც ამ 8 წლის მანძილზე იყო. ამ გამოძიების მიზანი რა უნდა იყოს? ამ გამოძიების მიზანი უნდა იყოს ყველა დამნაშავის დაშა. რა კითხვები გაიჩნდა? კი ბატონო, ყველა დამნაშავის დაშა. სავარაუდო დანაშაულის შემადგენლობის გამოვლენა, ყველა დამნაშავის დაჯა უნდა იყოს მიზანი. განუხრელად უნდა იცოდეს ყველამ, რომ ვინც არ უნდა იყოს, ვისი ასე ვთქვათ, პოლიტიკური პარტნიორიც არ უნდა იყოს თუ რაც არ უნდა იყოს, ხო? არ ექნება მას კანონის უზენაესობაზე ნაბიჯის გადადგმის ზემოდან გადალახვის შესაძლებლობა. რა კითხვები გაგიჩნდათ? აი უნდა იყოს სამართლებრივი სახელმწიფოს წერმა დასაგებია ეს დებულებები, ამაში ბევრი დაგეთანხმებათ. რა კითხვები გაგიჩნდათ ჩანაწერმა თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ? არა, რა თქმა უნდა, ბევრი შეკითხვა არის იმასთან დაკავშირებით, საიდან მოვიდა ეს ჩანაწერი. ეს ხო დღემდე გამოუძიებელია, ხო? ვინ იღებდა ამაში მონაწილეობას? რა თავარია თვითონ სისტემური დანაშაულის შემადგენლობა? ამ დანაშაულთან დაკავშირებით თავარი, რაც არის ფუნდამენტი დანაშაულის, რატო არ გამოიძია ბოლომდე ქართულმა ოცნებამ ეს ყველაფერი, ხო? რომ ეს სპეკულაციის საგნად ექცია წლების მანძილზე. მუდმივად ამაზე ყოფილიყო საუბარი. ჩვენ აი სწორედ მაგით უნდა დაუსვათ წერტილი. სულფასოვანი გამოძიება ყველა იმ დანაშაულის ფაქტზე რაც ხდებოდა ქვეყანაში, ოღონდ მიუკერძოებელი სასამართლო სისტემის გადაწყვეტილებით, მათ შორის უცხოელი მოსამართლეების მონაწილეობით. გახსოვთ რომ თქვენ ხელი მოვაწერეთ ამას. ეს არის პრინციპული და ძალიან მნიშვნელოვანი და ამას მე როგორც საქართველოს მომავალი პრემიერ-მინისტრი განუხრელად დავიცავ. მე არ მექნება უფლება მითითება მივცე ვინმეს. აუცილებლად უფლება ექნება დამოუკიდებელ მართლმსაჯულებას, რომ მან მიიღოს დამოუკიდებელი გადაწყვეტილება. მადლობა გიორგი ვაშაძეს უსმედით პირდაპირ ეთერში, სტრატეგია აღმშენებლის მაჟორიტარი დეპუტატი.
მოწვევის კანდიდატს ისანში და პრემიერობის კანდიდატს ჩვენი შემდეგი სტუმარი ანა დოლიძეა მაჟორიტარი დეპუტატობის დამოუკიდებელი კანდიდატი დიდუბე ჩუყურეთში ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ანა რომ ხართ ჩვენი სტუმარი თქვენთვის რას ამბობს ეს აუდიო ჩანაწერი რომელიც მოვისმენთ ამ თემით მინდა დავიწყო თქვენთან საუბარი არ დავობთ რომ ის რაც ხდებოდა ციხეებში ეს იყო უმძიმესი დანაშაული მაგრამ რას ამბობს ის რომ ამ კადრების გამოქვეყნება შესაძლოა ქონოდა საარჩევნო მიზანი მოგესალმებით თამარ და მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ორი ფაქტი ერთმანეთისგან გავმეჯნოთ. უდაოა და ჩანაწერს რა თქმა უნდა ჰქონდა უფრო ემოციური მნიშვნელობა, თორემ ვინმეს თუ აინტერესებს შეუძლია მაშინდელი სახალხო დამცველის გიორგი ტუღუშის ახლა უკვე ევროპული საქართველოს წევრის ანგარიშები ნახოს, იქ წერია ყველა ის ფაქტი, რომელიც ნაწილ რომლის განსახიერება ჩვენ ვიხილეთ ჩანაწერში. ანუ ეს ფაქტები რო ხდებოდა ამასში ეჭვი მე მგონი ძალიან ცოტა separeba, მაგრამ დროულობა ჩანაწერის გამოქვეყნების გავს იმ ხელწერას, რომელიც ამ ხელისუფლებას და ბიძინა ივანიშვილს კონკრეტულად აქვს და მე შევადარებდი თუნდაც იპოდრომის საკითხს, ხო? იპოდრომი ამდენი ხანია შეიძლებოდა გადაცემულიყო სახელმწიფოს, ამდენი ხანია შეიძლებოდა ათვისებულიყო როგორც საჯარო სიკეთე, მაგრამ და რა თქმა უნდა ძალიან კარგია რომ ეს იყო საჯარო სიკეთე, მაგრამ დრო როდის მოხდა ეს? პირდაპირ განმარტავს იმას, რომ ეს იყო პოლიტიკური აქტი იპოდრომის გადაცემა. თვითონ ამ კადრების გამოქვეყნებაც უკვე ხა ამ ჩანაწერით, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყოფილიყო რომელიმე გამოძიების ნაწილი და გვენახა თავიც, ბოლოც, ისტორიაც, ბატონი ბედუკაძის და ასე შემდეგ, არაფერი ვიცით, მაგრამ არ არის გასაკვირი, ხა ვიცით რა ამ ხელისუფლების მოქმედების ხელწერა, რომ თვითონ გამოქვეყნების დროულობა ყოფილიყო პოლიტიზირებული. ანუ შეიძლება რაღაცა მასალები არსებობდა მანამდე, იყო მოპოვებული, გამოტანილი, მაგრამ როდის გამოქვეყნდა ეს უკავშირდებოდა მოსახლეობის ისე და სულ უფრო კრიტიკული განწყობის მობილიზებას. ამ დიალოგში თქვენ როგორც იურისტი ხედავთ დანაშაულის ნიშნებს? აი რა არის თქვენთვის საყურადღებო? ხე გიორგი ვაშაძე მოარი თქვა ასეთ კონკრეტულ შეფასებაზე, რომ სასამართლომ უნდა გადაწყვიტოსო ესო. და თქმა უნდა ვთქვა სასამართლო, მაგრამ თქვენ რისი თქმა შეგიძლიათ როგორც იურისტი? ჩანს აქვს არჩევნების შედეგზე ზეგავლენის მცდელობა კომპრომატებში? მე მინდა რომ აი იმასაც გავცე პასუხი დიფეიკების თემას და იმას, რომ სავარაუდოდ ეს იყო უფრო პრევენციული განცხადება ირაკლი კობახიძის მხრიდან. იციან მათ რა, რომ გამწოვდება ბრძოლა და გამოვა და გამოვა მასალები კომპრომიტირებელი ამ ხელისუფლების, თუმცა კიდე რა უნდა გამოვიდეს, მართლა უკვე ძალიან რთული წარმოსადგენია და ეს იყო პრევენციული განცხადება. თუმცა ხელისუფლებას რო მართლა სურდეს რაღაცეების გამოძიება, მე თვითონ ვარ ავტორი, მოწმე და დაზარალებული ამავე დროს ორ სისხლის სამართლის საქმეში. აი აგერ არის დაზარალებული, რომელიც მე თვითონ საათები მაქვს დაკარგული, ერთი 14 აგვისტოს თავდასხმაზე და მეორე ზუსტად ახლა ადევნება და ვიდეო თვალთვალი, რომელიც ხორციელდება ჩემს მიმართ უკვე ორი თვეა. ფაქტები მაქვს მიტანილი, ფოტოსურათები მაქვს მიტანილი, სახელები და გვარები, ანუ გამოძიება მე თვითონ მაქვს ჩატარებული და ხელისუფლება სურვილი რომ მქონდეს, რომ არ იყოს ეს კიბერ ომი, რომელიც შეიძლება წარიმართოს და წარიმართება, ხო? ამას თვითონ გააკეთებდა, ესეთ ფაქტებს გამოძიებებს მიიყვანდა ბოლომდე. მე არ დაგვავისეს ახლა ეს კიბერომი, ამ კიბერომში ძალიან სერიოზული წვლილი თვითონ ქართულ ოცნებას აქვს მიტანილი. პირველად ამ ხელისუფლების პირობებში ჩვენ ნახეთ ადამიანების პირადი ცხოვრების კადრების გასაჯაროება, ხო? როცა არ მზადდებოდა ეს კადრები, პირველად სწორედ ამ ხელისუფლების პირობებში დაარტყეს ადამიანებს და ფაქტობრივად უზარმაზარი ფსიქოლოგიური დარტყმა მე ანა გავიმეორებ ამ კითხვას, მაინტერესებს თქვენ როგორც პროფესიონალი იურისტის პოზიცია დანაშაულის ნიშნებზე კიდევ ერთხელ კონკრეტულად ნახეთ მე ჩვენ რო ავიღოთ რა თქმა უნდა ვიტყვით რომ ეს ავთენტურია მოდით ასე ხო აი ხო ბევრი თემა არის ჩვენ ვიღებთ არანაირი პრობლემა არ მაქვს შევაფასო აი ეს ეპიზოდი გასაუბრებისა მაგრამ ჩვენ არ ვიცით ნახეთ ეს იყო არსებობს ეგეთი ცნება დანაშაულის პროვოცირება ხო ანუ ეს იყო შემთხვევა როდესაც ვიღაცამ სპეციალურად შეაგზავნა ვიღაცა ციხეში დაიქირავა რაღაცა მიზნისთვის თუ ვიღაცა მაგალითად ქთამი გადაიხადა ქთამის მიცემა დანაშაულია ხო ისევ როგორც აღება ანუ წინარე ფაქტორები ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ რომ დავაკვალიფიცირდეთ აი ეს საუბარი რაღაცა კონტექსტში ჩავრთოთ თუმცა გამოსაძიებელია ამას ამბობ სასახად გამოსაძიებელი არის ეს სასახად ანუ ნახეთ ჩვენს წინაშე არის სახელმწიფო მოხ
მოხელის და ყოფილი სახელმწიფო მოხელის, რომელიც არის, რომელიც იყო სახელმწიფო მოხელე, მაგრამ შეიძლება ყოფილიყო როგორც განცხადებელი, ანუ დანაშაულის განცხადებელი სახელმწიფო წინაშე, ხო, ანუ დაცული სტატუსით მოქმედი პირი, ეს არაფერი არ ვიცით. არ ვიცით რა სტატუსი ქონდა ბატონ ბედუკაძეს, ხომ არ იყო ფული წინასწარ გადახდილი ამ ყველაფერში, იმაში რომ მას განეხორციელებინა ეს როლი, ქთამის მიცემა დანაშაული. მოგეთ, ძალიან ბევრი კითხვებია და კარგი იქნებოდა რომ აი რაღაცა პატარა საქმიდან ამოგლეჯილი მონაკვეთის მაგივრად ჩვენ გვემსჯელა უკვე მთელ ისტორიაზე. ეს ისტორია რო გწოდნო და რა თქმა უნდა. გასაგებია, თუმცა ჩხარტიშვილის გმირად გამოცხადება განცხადებებში ცოტა შანსს ტოვებს, რომ გამოძიება ყოველ შემთხვევაში ამ ხელისუფლების პირობებში დაიწყოს. ანა, ზოგადად ოცნების პასუხისმგებლობის ნაწილიც არის საინტერესო ამ ამბავში, ანუ პოლიტიკური პასუხისმგებლობა ამ გუნდის დადგა. სამართლებრივი პასუხისმგებლობა თუ არ დადგა საკმარისად, ეს ვისი ტვირთია? ვის გულისხმობთ, ვის სამართლებრივი პასუხისმგებლობა? ამ შემთხვევაში წინა ხელისუფლებას გულისხმობ, როცა ისინი საუბრობენ ამ თემაზე, პოლიტიკური პასუხისმგებლობა ამ ძიმე ვითარების გამო არჩევნებზე დადგა. ჩვენ ნახეთ 2012 წლის არჩევნები, ეს იყო განაჩენი, ხო, მათთვის. თუმცა ის სამართლებრივი პასუხისმგებლობაზე, აი როცა ოცნების პასუხისმგებლობაზე რა ნაწილში შეგვიძლია ვისაუბროთ? კი, ოცნების პასუხისმგებლობის შემთხვევაში ჩვენ ალბათ მომავალი ხელისუფლებების დროს აუცილებლად გვექნება რა გარკვეულ კითხვებზე პასუხი გასაცემი. ეხლა მე სულ მცირე ამ მოლ დროს უამაზე ვსაუბრობ, გარკვეულ შესაძლებლობებზე კორუფციული გარიგებებისა აწარმოეს საქართველოში, ხო? ნუ როგორ შეიძლება რომ უისედაც უკვე მილიონრები ფინანსდებოდნენ და მხარდაჭერას იღებდნენ სახელმწიფო რესურსით. გარდაუვალი იქნება რომ შეიცვლება ხელისუფლება, თუნდაც არაფერი არ იქნება საჭირო, დღევანდელი აუდიტის სამსახურის დასკვნები იქნება საკმარისი, რომ კომპეტენტურმა პირებმა ჩაიხედონ რა ხდებოდა სახელმწიფო სახსრებთან მიმართებაში მომავალში. გასაგებია და ბოლოს თქვენ ჰქონდათ ამასთან დაკავშირებით დღეს წავა განცხადება ოპოზიციას რამდენიმე გამოწვევა აქ ამ არჩევნებზე და ერთ-ერთი არის კორონავირუსით შექმნილი ვითარება და ამაზეც გვითხარით დღეს ცესკომ გაახანგრძლივა ერთგვარ ვადა თვითიზოლირებულების რეგისტრაციის. რამდენად საკმარისი ზომა არის, აი რა საფრთხეს ქმნის ხმის მიცემა საკარანტინო სივრცეებში და ასე შემდეგ, შედეგებზე ზეგავლენის მომხრეები რამდენი შეიძლება იყოს? პირველი, კიდევ ერთი დასწორება გვაქვს ჩვენს წინაშე, რომ ჩვენი სახელმწიფო ორგანოები არ არიან მომზადებული კორონავირუსის მიმართ. Ну დღეს აქვეყნებს განცხადებას საჯარო ჯანდაცვის მინისტრი, როგორ უნდა გავიგოთ თურმე ინფორმაცია, ვინ არის ჩვენი ოჯახის ექიმი. ისედაც რო რთული ამის გაგება იყო ერთი საკითხი ხია 21 საუკუნეში და მეორე, როდესაც 8 თვე შენ ქვეყანაში კორონავირუსი ძინვარებს, დღეს აკეთებს ის ამის განმარტებას და იგივე მომზადებლობა თუ სპეციალურად თამაშის წესების გზადაგზა შესვლა ხდება CSKO-ში. ანუ CSKO-მ რა ეხლა გაიგო რომ კორონავირუსი იქნება და каранტინში არის ხალხი მოთავსებული და თვითიზოლაციაში, დღეს ქნის სახელდახელოდ ის ახალ თამაშის წესებს. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის შემთხვევით, ეს არის სპეციალურად გაკეთებული ორი მიზეზით. პირველი, გადასატან ყუთებზე დაემატოს სახელები და გვარები ბევრი ადამიანებისა, რომლებიც არიან თვითიზოლაციაში ან არ არიან. ამის დაზუსტების საშუალება ოპოზიციას არ აქვს. ვერავინ ვერ გაიგებს დღეს, ვერ გადაამოწმებს პეტრე პავლიაშვილი, რომ გამოაცხადებს თავს თვითიზოლაციაში, მართლა სახში უნდა იყოს, თუ იმიტომ უნდა იყოს სახში, რომ ოცნებისთვის გააყალბოს ხმები, ხვდები იქ? და მეორე, როდესაც ჩვენ გავაყოლებთ წარმომადგენლებს, ერთ-ერთი ამას წყვეტს კომისიები და მეორე, ვერავინ ვერ შეძლებს ადამიანს შეუმოწმოს ის პირადობის მოწმობა, რომელსაც ის კომისია საჩვენებს. აქედან გამომდინარე, გადასატანი ყუთები იქნება გამოყენებული გაყალბებისთვის და რაც ყველაზე საინტერესოა, სადაუმატეს ყველაზე მეტი გადასატანი ყუთი დიდუბე ჩუღურეთში. რა, ყველაზე მეტი ავადმყოფი დიდუბე ჩუღურეთშია, ყველაზე მეტად კორონავირუსი დიდუბე ჩუღურეთში მძინვარებს, თუ რა, 9 ყუთია ჩვენთან დამატებული. რატო? იმიტომ რომ იციან რომ სასტორზე არის არჩევნები და ამიტომ არის ეს ყუთები დამატებული. მეტი მტკიცებულება მე მგონი ამას არ ჭირდება. ძალიან დიდი მადლობა ანა ჩარტოვის, ანა დოლიძეს უსმენდით პირდაპირ ეთერში მაჟორიტარი დეპუტატობის დამოუკიდებელ კანდიდატს დიდუბე ჩუღურეთში. დღეს ამბებში ახლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ კი პატა ზაქარაიშვილი იქნება ჩვენი სტუმარი, მასთან ერთად შევაჯამებთ და შევაფასებთ პროცესებს გადამწყვეტ კენჭის კრამდე 5 დღით ადრე. საღამოს ეფერი სპონსორია Crystal Bet-ის ექსკლუზიური თამაში Jet-X-ი. საღამოს ეთერის სპონსორია ბენზილორი, ეფექტური დახმარება ყელის ტკივილის დროს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს.